ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია დავით ბერძენიშვილი. Ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. Მე მინდა წინა სტუმართან დაწყებულ ერთ თემას გამოვეხმაურო. ნაციონალურ მოძრაობის მხრიდან მასშტაბური დესტაბილიზაციისთვის მზადების საქმე არსებობს. 315 მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, რაც ძალადობრივი გზით ხელისუფლების შეცვლის მცდელობას გულისხმობს. Ბევრი არაფერი უთქვამს დღეს ლევან იზორიას, მაგრამ ამ თემაზე ჩვენ განცხადებები მოვისმინეთ. თქვენ, როგორც მართველი კოალიციის წევრს, თქვენს გაქვთ ეს ეჭვი, რომ ეს თქვენი პოლიტიკური ოპოზიცია რევანშისთვის ემზადება და ხელისუფლების ძალით შეცვლის რესურსი გააჩნია? მოგესალმებით. ის, რაც ხდება ძალოვან სტრუქტურებში, ბუნებრივია, ახლა პარლამენტის წევრებისთვის ცნობილი არ არის, ამიტომ მე ამ საკითხზე ვერაფერს გეტყვით, მე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია ამის თაობაზე. მე ვიცი ერთი რამ, რომ სამი ჩატარებული არჩევნების შედეგად სრული მანდატი ჩვენი მოქალაქეებისაგან მიიღო კოალიცია ქართულმა ოცნებამ. ახლა ჩვენ გვაქვს ჩვენი გამოწვევები და ყველაფერი კარგი და ცუდი, რაც მოხდება ამ ქვეყანაში, არის ჩვენი კოალიცია ქართული ოცნების და ჩვენ შემთხვევაში ჩვენი დოზი და წილით რესპუბლიკური პარტიის პასუხისმგებლობის საკითხი. ამიტომ მე ამ თემაზე ვერაფერს ვიტყვი. მე ვიცი, რომ პოლიტიკური ოპონირების რეჟიმში მომუშავე ნახელისუფლარი დღევანდელი საპარლამენტო ოპოზიცია ბუნებრივია ცდილობს რაღაცა ისეთი ფორმები მოძებნოს. ბევრი რამე არ მომწონს. ჩვენი მრავალწლიანი ოპოზიციონერობის დროს რაღაცები არ გვიკადრია ისეთი, რასაც ახლა კადრულობენ. არის სახელმწიფოს ინტერესები, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ, მაგრამ ეს მათი არჩევანია, მათი სტილია. ეს არ არის მთავარი საკითხი, ეს არ არის ქვეყნის გამოწვევა. მე არ ველოდები არა თუ რაიმე ტიპის რევანშს ძალადობის თანხლებით, ამის შესაძლებლობას. მე არ ველოდები ნაციონალურ მოძრაობის ასე პოლიტიკურ რევანშს. ეს არის ჩემი პოზიცია. საქართველოს სხვა გამოწვევები აქვს. როგორც ჩანს, თქვენი მთავრობის შინაგან საქმეთა მინისტრი ფლობს ან ფლობს ინფორმაციას, ან ელოდება ასეთ პასუხი. ინფორმაცია მას მეტი აქვს ბუნებრივია ვიდრე მე, ამიტომ ახლა ამ თემებზე მე ვერ ვილაპარაკებ და არ შეიძლება ვიცოდე რაიმე კონკრეტულად რა ინფორმაციას ფლობენ ისინი. მე მგონია, რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი გამოწვევა, რომელიც ბოლო დღეებში გამოიკვეთა, ორი ძალიან მნიშვნელოვანი უმთავრესი გამოწვევა, ეს არის ძალადობა ქალებზე და ეს არის პროცესები, რაც მიმდინარეობს აფხაზეთში, ანექსიის პროცესი, რომელიც რუსეთმა დაიწყო. ორივე თემას მინდა მოკლედ შევეხო. ჩვენ მოგცემთ შესაძლებლობას, ბატონო დავით, დავამთავროთ მაშინ ეს თემა და თქვენ გეკნებოდეთ შესაძლებლობა, რომ ორივე საკითხზე ილაპარაკოთ. როდესაც პრემიერმა მურიკი კრიმინალის შემდეგ ახლახანს ხელი გაიშვირა კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფისკენ, ამას საკრებულოს წევრია თქვენი თანაპარტიელი დავით ზურაბიშვილი ქსელში გამოეხმაურა. თქვენ კი არ გინდათ კომენტარის გაკეთება ამ თემაზე, მაგრამ ის გამოეხმაურა. და რომ არ აღმოჩნდნენ ეს გამტაცებლები, ნაცმოძრაობის პარტიული დავალების შემსრულებლები, რას ვშვებით? მაგათგან ყველაფერია მოსალოდნელი და იმიტომ ვიფიქრეთო, ვიტყვით. აი, კოალიციის ლიდერის პათოს უფრო იზიარებთ, ასე კი რომ არ აკეთებთ კომენტარს, თუ თქვენი თანაპარტიელის მაინც? დათო ზურა, აქ მე ვერ ვხედავ არანაირ აიმე უხერხულობას. ბუნებრივია, დათო ზურაბიშვილმა გამოხატა ის პოზიცია, რაც დომინირებულია რესპუბლიკურ პარტიაში და სხვა პოზიციები არცერთ რესპუბლიკელს არ გამოუხატავს. მე იმას ვამბობ წინა კითხვაზე პასუხისას გითხარით, რომ კონკრეტული ინფორმაცია, რაც შეიძლება ძალოვან სტრუქტურებს ჰქონდეთ, მე არ მაქვს, არც უნდა მქონდეს და ამასთანავე ძალიან კაფიოთ ვამბობ, რომ მე არ ველოდები რევანშს არც ძალადობის მეშვეობით და არც პოლიტიკური, ანუ ამომრჩეველზე ორიენტირებულს. ამიტომ ეს არ არის ჩემთვის დღეს ვთქვათ ისეთი მნიშვნელობის თემა, თორე კი ბატონო, არიან ოპონირების რეჟიმში არიან. პრემიერმა იმ წუთას ხელი გაიშვირა ნაციონალური მოძრაობისკენ, რომ ამ და პრემიერმა გაქცეთ პასუხი თავის სიტყვებს. ზურაბიშვილი გამოხატა ეს პოზიცია, რომელიც ბუნებრივი პოზიციაა რესპუბლიკელებისთვის. ანუ თქვენი ყველას პოზიცია ეს და ამით კოალიციური მე სხვა არაფერი გამიგია. კოალიციური დისციპლინა არის ირღვევა, როდესაც ამდენად განსხვავებული პოზიციაა. ეს საინტერესო კითხვა არის, მე მგონი ეს ნორმალური მდგომარეობა არის, იმიტომ რომ კოალიცია სპეციფიკური
ნიშნი შეიქმნა, კოალიცია შექმნა ბიზინა ივანიშვილმა. ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ მისი, მთლიანად ქვეყანა, კონკრეტულად რესპუბლიკური პარტიაც ეს დადასტურდა. რაც შეეხება ამ ორი წლის განმავლობაში მიმდინარე პროცესებს, კოალიციამ ამ ფორმით ძირითადად გაუძლო პრობლემებს, დაძლიეს პრობლემები, ასოცირების ხელშეკრულება წარმატებული არის, თვითმართველობის არჩევნები კარგად ჩატარდა, ნატო სამიტი ჩვენთვის წარმატებულია, ახლა დგება ჩემი აზრით შესაძლებლობა იმისა, რომ რაკი კარგად დავძლიეთ, ან ბიზინა ივანიშვილი აღარ არის მოგეხსენებად აქტიურად პოლიტიკაში, პოლიტიკაში არ არის, პრემიერი არ არის, ამ ვითარებაში მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ახალი რეალობის შესაბამისად კიდევ უფრო უნდა შევკავშირდეთ და უკეთესი ფორმები მოვზემნოთ კოალიციის მართველობის. ეს გუნმა პარტიამ თვითმართველობის არჩევნების შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მის წარმომადგენლობა გაეძლიერებია პოლიტიკურ საბჭოში. დღიდან შექმნის 2011-ის ბოლოდან კოალიციის პოლიტიკურ საბჭოში რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენდით ნატო უსმაშვილი და თინა ხიდაშელი. ანუ საპარლამენტო წარმომადგენლობა ახლა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება სექტემბრის თვიდან. პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და პარლამენტის თავმჯდომარე დათო უსმაშვილი არიან პოლიტიკურ საბჭოში გადაწყვეტილების მიმღები ორი ფიგურა. პარტიული გადაწყვეტილებების და პარლამენტში ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი რესპუბლიკელების განცხადებებზე არის ეს, მე ვფიქრობ, ხელშეწყობა იმისა, სხვა პარტიებიც ალბათ ეცნებიან, რომ უკეთ იყოს ორგანიზებული კოალიცია. კარგით. ბატონ დავით, განსხვავებულ განცხადებებზე რომ გეკითხებით, ზურაბიშვილის შემთხვევა მოიყვანა თეონა მაგალითად, მე გეკითხებით, მაგალითად ლევან ბერძენიშვილი ამბობს, რომ სააკაშვილს არ დაგვაჩაგვრინებენ, ხელს არ გვახლებინებენ, ასე შემდეგ და დავით უსუფაშვილი თავის წერილში, რომელიც ნიუ-იორკ ტაიმსში დაიბეჭდა, ამბობს, რომ სააკაშვილის დევნა არც თუ უსაფუძვლოა და რომ მას მისი პოლიტიკური წარსულიც დევნის და ასე შემდეგ. ანუ არის წინააღმდეგობრივი ეს განცხადება? წახნაგოვანია, ბევრი წახნაგი არსებობს სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვანაირად ითქმება და რაღაცა ახლა სხვადასხვა იერარქიაზე იქნება, სხვადასხვა ყარათან რო ასე რომ მაღალ სახელმწიფო იერარქიაში მიხეილ სააკაშვილს ძალიან გავლენიანი მხარდამჭერები აღმოაჩნდებოდნენ ევროპაშიც და ამერიკაშიც, ეს ჩვენ ვიცოდი და ლევანმა ეს თქვა. ის რომ საქმე შეიძლება აღიძრას მათ შორის პრეზიდენტზეც და უამრავ ქვეყანაში, არა მარტო საქმე არის აღძრული, არამედ ზოგი დაპატიმრებული და გასამართლებულიც კი არის, ესეც ჩვეულებრივი და ბუნებრივია. ჩემთვის თავი არის, რომ არ ვიყოთ ორიენტირებული წარსულს. ჩვენთვის თავი არის, რომ ჩვენი ქვეყნის წინაშე დგომ ძალიან სერიოზულ გამოწვევებს შევხვდეთ მომზადებული, მობილიზებული სახელმწიფოს მისხელისმიერ და საზოგადოებრივ. ეგარო თქვით, რომ პრემიერს კითხეთ ესო, რას ნიშნავს? ანუ პრემიერს განცხადებებს ემიჯნები? არაფერი, პრემიერმა რაღაც თქვა, რა კონტექსტში თქვა, კითხეთ მას ახლა. მარტივია. კი, ბატონ დავით, ღირებულებით და აი აფხაზეთზე ალბათ შეგვიძლია ახაც ვილაპარაკოთ, ღირებულებით ყველაზე ახლოს კოალიციაში ხართ თავისუფალ დემოკრატებთან, ხო? ლიბერალები არიან ისინი თქვენს. მაგრამ არის მაგალითად ესეთ წინააღმდეგობები, აი მინისტრი ზაქარეიშვილი და თავისუფალი დემოკრატები, რომელიც არის თქვენი პარტიის წევრი, თავისუფალი დემოკრატების პეტრიაშვილი, ალექსი, ამბობენ ცოტა განსხვავებულ რაღაცებს. აი მაგალითად ორივე კაბინეტის წევრია. ზაქარეიშვილს მიაჩნია, რომ კარასინი აბაშიძის ფორმატი სასარგებლოა და უნდა გაგრძელდეს, მაგრამ მაგალითად ალექსი პეტრიაშვილმა თქვა, რომ ამ ფორმატმა თავი ამოწურა და რომ რუსეთი არის ამის პირდაპირ შეტევაზე გადმოსული. აი რით ახსნით ამ წინააღმდეგობრივ პოზიციებს და ამ შემთხვევაშიც თქვენთვის რომლის პოზიცია უფრო, ანუ მისაღებია და რომელს იზიარებთ? თქვენი თანაპარტიელის თუ ასე ვთქვათ, მონათესავე პარტიის წარმომადგენელი? შვიდღენახევრის წინ არც ბუკა პეტრიაშვილს არ უთქვამს, რომ კარასინი აბაშიძის ფორმატი უკვე ამოწურულია, მან თქვა ალბათ ღენახევრის წინ. ზაქარეიშვილმა ჯერ კიდე თქვა ის, რაც ამდენი ხნის განმავლობაში, როცა ეს ფორმატი შეიქმნა და წარმატებით, ამიტომ ახლა ჩვენ ერთი პარტიის წევრები არ ვართ, ახლა ამას მე ვერ მივიღებ როგორც რაიმე სერიოზულ რაღაცას, სხვა ობებს, სხვა პარტიის. ჩვენ რომელს ემხრობით, უფრო რომელს იზიარებთ? ჩემთვის თავი არის ის, რომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქვეყნის იყოს უზრუნველყოფილი
და ტექნოლოგიურად ჩვენ ვიყოთ ამისთვის მზად. ჩემთვის არ აქვს არსებითი მნიშვნელობა იმას, რომელიმე ჩემი გამონათქვამი, ჩემი ძმისლევან ბერძენიშვილის გამონათქვამი, სხვებზე რო არ ვილაპარაკოთ, 10-დან 10 შემთხვევაში იზიარებს თუ არ ადამიანები მოაზროვნე არსებები არიან, მათ შორის ერთ პარტიაში და თქვენ წარმოიდგინეთ კოალიციაშიც კი. შესაძლოა რაღაც ტონალობებში იყოს სხვაობა, შესაძლოა რომელიღაცა პოზიციაში იყოს სხვაობა, მაგრამ მთავარი და არსებითი არის რა კურსი და რა ხაზი აქვს ამა თუ იმ პარტიას ხელისუფლებაში თუ ოპოზიციაში. ამიტომ ძალიან ცოტა დრო გჭირდება, როგორც ვატყობდა, მე მინდა მთავარ თემებს შევეხო. ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი თემა დღეს საქართველოში. ეს არის ძალადობა ქალებზე, შოკის მომგვრელი და ეს არის ძალიან სახიფათო პროცესები რუსეთის მიერ დაწყებული აფხაზეთში. ის რომ თქვენ რა უნდა გააკეთოთ, ანუ სახელმწიფო ცოტა საკითხებს, ის რომ ქართულ საზოგადოებას, ქართულ პოლიტიკურ სპექტს რესპუბლიკური პარტიის ჩათვლით, მე საკუთარ პარტიაზე ვილაპარაკებ, ამდენი ხნის განმავლობაში რაიმე ხელშესახები, საკანონმდებლო ინიციატივა არ ქონია, არსებითი და ხელშესახები და მნიშვნელოვანი და კარგად გააზრებული არ ქონდა ჩვენ, რა მასშტაბის ძალადობაზე გვაქვს ლაპარაკი, რა მასშტაბის საფრთხეები არის ქვეყანაში ოჯახური ძალადობის. ამისთვის ჩვენს ბოდიში გვაქვს მოსახდელი, მე ვლაპარაკობ ჩემი პარტიის სახელით. ჩვენ უფრო შემოფარგლული ვიყავით იმით, რომ რესპუბლიკურ პარტიაში მეტი ლიდერი ქალია, საკრებულოებში ბევრი რესპუბლიკელი ქალია, გაცილებით მეტი, ვიდრე სხვა პარტიებს შესაძლოა ყველგან ერთად აღებული. ჩვენ ვიყავით შემოფარგლული შიდა პარტიული ხელშეწყობით ქალებისადმი. პარტიის თავმჯდომარე ხათურასამიძე ქალია, თინახი დაშელი ქალია, არც ერთი და არც მეორე ბუნებრივი ამნიშნით არ არიან რესპუბლიკური პარტიის ლიდერები. მაგრამ 21 საუკუნეში ცხოვრება პრინციპით, ლეკვი ლომისა სწორია, ზუ იყოს თუნდა ხვადია, პოლიტიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ძალიან მაგარია, თუ ობიექტური, სუბიექტური ხელშეწყობი და ასე შემდეგ გავიდა სალიდერო პოზიციაზე, აი სწორია კაცის, სხვა არა. ამიტომ ჩვენ უნებრივია ძალიან სერიოზული სამუშაო გვაქვს შესასრულებელი პოლიტიკაშიც, ხელისუფლებაშიც, ქალების მნიშვნელოვანი როლის ზრდის თვალსაჩინო. და მეორე საკითხი, ეს რაც მიმდინარეობს აფხაზეთში, ძალიან მძიმე პროცესი მიმდინარეობს. ამდენი ხნის განმავლობაში რუსეთს შემონახული ჰქონდა აფხაზეთი და ყირიმის და მოვლენების შემდეგ, დონბასის მოვლენების შემდეგ, როდესაც დაუჟელად გაუვიდა მას და ვერ დასაჯა მსოფლიო თანამეგობრობამ, პრაქტიკულად დღეს მიმდინარეობს აფხაზეთის ათვისების პროცესი. აქვს სამხედრო შემადგენელი ამ ხელშეკრულების პროექტს, ძალიან მძიმე, პრაქტიკულად აფხაზეთის არჩეული პრეზიდენტის მთავარსარდალიც ვერ იქნება, აფხაზები იქნებიან რუსულ ჯარში რეალურად, საზღვარი, სახმელეთო, საჰაერო, საზღვაო ყველაფერი იქნება ოფიციალურად რუსეთის კონტროლის ქვეშ და უფრო მნიშვნელოვანი არის, მოლოდნელი რა თქმა უნდა არ არის, ეს მოსალოდნელი იყო. უფრო მნიშვნელოვანი არის კიდევ ის, რომ სოციალურ-ეკონომიკური ასპექტებით აფხაზეთი უნდა ავიყვანოთ კრასნოდარის მხარის დონეზე. ამაზე არის აქ ლაპარაკი. აფხაზურ საზოგადოებაში არის წინააღმდეგობა, სერიოზული წინააღმდეგობა, დღევანდელი კანონმდებლობა. და არა საქართველოს სასარგებლოდ. მაგრამ ის არის საკუთარი თავის და იდენტობის დასაცავად. ამჟამად რუსეთია. ხელისუფლების რეაქცია იყო საკმარისი პარლამენტის რეზოლუცია. მე ვფიქრობ, კარგი რეაქცია ჰქონდა ხელისუფლებას. მე ვფიქრობ, ადეკვატური იყო რეაქცია და ეს ჩატარდა უსაფრთხოების საბჭო და მე პრეზიდენტი აპირებს უშიშროების საბჭოს მოწვევას, უკვე დაანონსა 27-ში იგეგმება იქ რატიფიკაცია, თუმცა მარტივად არ გაივლის. აი ვალერი განბა, რომელიც სპიკერი არის, ძალიან ნეგატიურად აფასებს, ნაულ ხაშიგი ძალიან ნეგატიურად აფასებს, ანუ საზოგადოება იზოლდა ჭანია, რომელიც ძალიან აქტიური ნაწილი არის აფხაზური საზოგადოების, ნეგატიურად აფასებენ ამ პროცესს და დღეს ჩვენთვის სულ ერთი არ არის ის, რომ აფხაზები ჩვენს უნდა ზურგით დგანან, ჩვენთვის სულ ერთი არ არის ისინი წინააღმდეგობას გაუწევენ თუ ვერ გაუწევენ, ანუ აფხაზი ნაციონალისტები წინააღმდეგობას გაუწევენ თუ არა რაღაცა რუსეთის პირდაპირ რეგიონად ქცევას. რა მექანიზმი გაქვთ თქვენ იმისთვის, რომ პროცესზე რაიმე ტიპის გავლენა? საერთაშორისო აქტიურობა მაქსიმალური და ჩვენ
მექანიზმი აფხაზური საზოგადოების რაცა მართვის ბუნებრივი არა გვაქვს იქ დარჩენილი მოსახლეობის, მაგრამ ჩვენ გულშემატკივრობთ ამ ვითარებაში იმ წინააღმდეგობას, რაც არის აფხაზეთში, ეს ჩვენს ინტერესებშია, ჩვენთვის სულ ერთი არ არის. და მეორეც, ყირიმის ანექსიის შემდეგ რუსეთის პოლიტიკა გახდა ისეთი, რომ ყირიმი პირდაპირ წაიღო დონბასი, დნესტრისპირეთის რანგში გადაიყვანა, ანუ მხარედ გამოაცხადა თავი და ნუ გამოვრიცხავ ჩვენ იმასაც, რომ თუ ყველაფერი გაუვა რუსეთს, თუ დასავლეთის მხრიდან არ იქნება შესაბამისი აქტიურობა, რომელიღაცა რუსულ კაბინეტში შეიძლება გაჩნდეს აზრი, ძალიან მარტივია სამხრეთ ოსეთის პირდაპირი მიერთება რუსეთისთვის. ასეთი ტიპის გამოწვევებზეც კოალიციაში არ არის ერთნაირი რეაქცია. პრეზიდენტი სხვა ტიპის ფორმულირებას ახდენს, პრემიერი სხვა განცხადებას ამბობს, პარლამენტში უმრავლესობის წევრებიც სხვადასხვა სიტყვებით რეაგირებენ ასეთი ტიპის გამოწვევებზე. თქვენ მაინც ვინ არის თქვენი მონათესავე კოალიციაში, ვინც ვისთანაც უფრო ახლოს ხართ თქვენი საგარეო? თქვენ ახსენეთ თავისუფალ დემოკრატები რესპუბლიკელებთან ერთად არიან ლიბერალური ოჯახის წევრები. ჩვენ დიდი ხანია და ბოლო ხანებში თავისუფალ დემოკრატებიც ალდეს წევრები, ევროპელი ლიბერალების ოჯახის წევრები გახდნენ, ლიბერალური ინტერნაციონალის წევრები ვართ, ისინიც იქეთ მოდიან. გასაგებია, საგარეო პოლიტიკური კურსი, სანამ გამოჩნდებოდა ბიზინა ივანიშვილი, ამ ორი პარტიისთვის იყო სულიად ცხადი. და ამიტომ მოიწვია პირველად ეს ორი პარტია და შემდეგ ამ პარტიებთან მოთათვირებით შექმნილი ევროპული და ევროატლანტიკური ორიენტირები, რაც თავიდანვე გამოაცხადა ბიზინა ივანიშვილმა, გახდა მთლიანად კოალიციისთვის. კარგი, ასე დაგისვამ შეკითხოს. ბატონო დავით, თქვენ ლაპარაკობთ ძალიან სერიოზულ გამოწვევებზე, იგივე აფხაზეთთან დაკავშირებით, თუნდაც ეს ქალების პრობლემა. ეს შეიძლება კიდევ უფრო დიდი გამოწვევა. არსებობს უამრავი სერიოზული პრობლემა. ასეთ ვითარებაში კოალიცია თქვენი აზრით რაც უფრო მტკიცეა, მით უფრო გაუმკლავდება, ხო? ალბათ რაც უფრო დემოკრატიულია, მით უფრო მტკიცეა. ჩვენ რაზეც ვილაპარაკეთ მანამდე, რომ არსებობს რაღაც ცოტა სხვაობები, ძალიან კარგია ეს მრავალფეროვნება, მაგრამ არსებობს რაღაც განსხვავებული შეხედულებები ან განცხადებები კოალიციაში. ეს ამორჩევოს როგორ შთაბეჭდილებას უტოვებს, რომ კოალიცია არის დღეს მტკიცე და ამ ტიპის პრობლემებთან გამკლავება შეუძლია, თუ პირიქით რომ ის არის სუსტი და შეიძლება ასეთი საფრთხეების პირობებში ასე ვთქვათ, ის ვერ გაუმკლავდეს ამ ამჩევლის განწყობა კოალიციის მიმართ გამოიხატა ძალიან თავისუფლად ჩატარებულ თვითმართველობის არჩევნებში. კოალიცია მაიღო 50%, მან გაიმარჯვა დიდი უპირატესობით. ხო, ამომრჩევლებს ჰქონდა, არჩევანი იყო ნაციონალური მოძრაობა, იყო ბურჟანაძე, იყო პატრიოტთა ალიანსი. იმ მოცემულობაში, რა პოლიტიკურ სივრცეშიც ვართ, ბოლო ვერდიქტი, რაც ამომრჩევლებმა გასცა, ყოველი მეორე ქართველი, რაც სულიად საკმარისი აღმოჩნდა საქართველოს მოქალაქე, ამომრჩევლი სულიად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ კოალიციას მიეღო სახელმწიფო მანდატი. ეს მანდატი არ შეიძლება იყოს მუდმივი და არ უნდა იყოს მუდმივი. ეს არის მონაცვლეობა. მინიმუმ რომელ წლამდე ხედავთ ერთად თქვენს თავს კოალიციაში? ერთად რომელ წლამდე ხედავთ მინიმალურად? ანუ ჩვენ ვალდებულება გვაქვს აღებული 4 წლის განმავლობაში ქვეყნის ერთობლივად მართვის და ჩვენ ვაუმჯობესებთ ახლა კოალიციური თანამშრომლობის ფორმატს, პოლიტსაბჭოში, ცენტრშიც და ადგილებზეც, საბჭოებში. ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს აღებული. ამიტომ ჩვენ ძალიან შორს არის ახლა არჩევნებამდე, ჩვენ ვემზადებით ამასთანავე თითეული სუბიექტი ამ პარტიისა. ბუნებრივია, ორიენტირებულია იმაზე, რომ კომფორტულად იგრძნოს თავი ამ კოალიციაში და ის იყოს საკმარისი ორიენტირი იმისთვის, რომელიღაც არჩევნებში, იდეაში, რომელიღაც არჩევნებში საკუთარ ამომრჩეველთან შეამოწმოს შესაძლებლობა. 2016 წლამდე გამორიცხავთ რამერყევი. 2016 წლამდე არ არჩევნები არ არის. კარგი, გასაგებია. დიდი მადლობა. შეიძლება არჩევნებამდე დაიშალოს. მე ვფიქრობ, რომ კოალიცია იმის გამო, რომ ქვეყნის საფრთხეები გაიზარდა და აქამდე კარგად იმუშავა კოალიცია, მე ვფიქრობ, კოალიცია მოძ